მშობიარობის დროს გარდაცვლილი ქალის ოჯახი ექიმებს უჩივის შემთხვევა ქუთაისში ინტერვენციული მედიცინის ცენტრში მოხდა. 19 წლის ქალი საკეისრო კვეთის დროს დაიღუპა. ახლობლები სამედიცინო პერსონალს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. რა გახდა სესილი ბუბუტეიშვილის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი? გამოძიება დაადგენს ამ დროისთვის მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ პაციენტს გული გაუჩერდა ორსული კლინიკაში რამდენიმე დღის წინ ზუგდიდიდან შეიყვანეს. დეტალებს ეკაფ ხაკაძე მოგვიყვება. Guram, Cecil Buburteishvili's ojakhis tsevrebi atskhadeben rom 19 წლის გოგონა იყო აბსოლუტურად ჯამრთელი, ამიტომ მის გარდაცვალებაში ისინი ექიმებს ადანაშაულებენ. ისინი ვარაუდობენ, რომ ნარკოზი არასწორი დოზირებით იყო გამოყენებული, მოითხოვენ ექიმებს გამოძიების დასრულებამდე შეუჩერდეს მუშაობის უფლება და იმ შემთხვევაში თუ მათი ბრალეულობა გამოიკვეთა, ისინი მკაცრად იყვნენ დასჯილი. Cecil Buburteishvili 15 დეკემბერს შეიყვანეს ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში, მას საკეისრო კვეთა გაუკეთა და ახლობით 2 კვირის მანძილზე ის უგონო მდგომარეობაში იმყოფებოდა. 29 დეკემბერს გარდაიცვალა და 19 წლის გოგონა გუშინ დაკრძალეს. თან ვიტყოდ პირველ რიგში ანესთეზიოლოგ ავთანდილ მამაკაიშვილისთვის უფლება მოსიერების შეჩერებას. Brali sam kisabi shemtvashi, ras tkma unda kanonit mis dashdas. Amastan tu ki gaerkveva aseve sva ekimebis upleba mosilebis gadaჭარბება ბრალეულობა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მასთან ერთად უნდა მოხდეს ყველა მონაწილე პირის კანონის დასაცავად. Შეიძლება იყოს ანესთეზიის გადაჭარბებული დოზა. Შეიძლება ანესთეზი არ გაკეთდა სწორად, ანუ გამოკივარება სპინალური ხო წერტილი არის, რომელშიც უნდა მოხდეს ექიმი. Შეიძლება ეს არ მოხდა დროულად, ანუ შესაბამისად ვერ მოხდა, ბავში გაჭრეს, იგრძნო ეს ტკივილი, ჩავარდა ემოციაში, მისცეს ნარკოზი, დააძინეს. Არაფერს არ გამოვრიცხავ, უკვე იმდენი პასუხი გაუცემელი კითხვა მაქვს ამ ოპერაციასთან დაკავშირებით. ჩემშობლები გამეცოცხლებს, ერთადერთი ის არის, რომ ჰაცის შვილს ღამილო არ დაემართოს. ერთადერთი ის. ისი ბრალეულობაც ეგ არის. გამოიძიებენ. ერთადერთი არა, სხვა შვილიც არ იყოს იმ სამყაროში. Რა გახდა 19 წლის ორსულის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი? გამოძიება დაადგენს ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის წარმომადგენლები, სავარაუდოდ განმარტებას მოგვიანებით გააკეთებენ.